ცნება, არჩევნების ცნება, დავივიწყო. ანუ არჩევნებით არ უნდა შევიწროთ ხელისუფლებას. მაგალითად, ვენეციის კომისია, ვენეციის კომისია მოიყვანე თქვენ მაგალითად. ვენეციის კომისიის გარკვეული ნაწილი დამერწმუნდით, რომ არის დაფინანსებული. ვისგან? დაფინანსებული ხელისუფლებისგან. ჩვენი ხელისუფლებისგან. ჩვენი ხელისუფლებისგან. პირდაპირ გამოხატულება. პირდაპირ ვენეციის კომისია. პირდაპირ გამოხატულება გითხრათ ამის. ჯან ბუკუკი ხო დააჯილდოვა მედლით. იმ ჩირ მედალს რა მოყვა უკან ვიცით რეალური. მე მაქვს ინფორმაცია და დასტურია ამის. რა თქმა უნდა. ინფორმაცია ბატონ გიორგი, რომ მოსყიდულია ჯანი. კაცი გამოდა იმ დივანი, რა თქმა უნდა. მოსყიდულია ჯანი. რა თქმა უნდა, როდესაც დასკვნას უკეთებს მიხელ სააკაშვილს, რომ ეს არის წიგადადგმული ნაბიჯი და ესეთი დემოკრატია, როგორც საქართველოში არ ყავს დედამიწის ზურგზე, აბა რის გამო აკეთებს? რა ჯანი ბუკიკი რომ არიცის რა ხდება საქართველოში? ან არიცის ის პრეცედენტები, რაზეა აწყობილი ევროპული საკონსტიტუციო მოდელები? არიცის? კარგით. მოდით და დემოკრატია საქართველოში? კარგით, მოდით მოусმენთ ხე ბატონო კახას. სააკაშვილი მოწოს და მის თვალებზია შეყვარებული თუ მის არც თუ იმაზე რა ქვია ესთეტიურად გამართულ სიცილს. კარგით, მოდით ბატონო კახას მოსაზრებები მოусმენთ კონსტიტუციასთან დაკავშირებით. თქვენც ეთახმებით ბატონო კახა იმ მოსაზრებას, რომ კონსტიტუციაში უნდა იყოს გაწერილი მსგავსი რამ. საავტორიტეტის მოგესალმებით, დიახ, მეც ფიქრობ რომ ეს არის ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ ამ ინიციატივას თქვენ ეთახმებით და შეიძლება შეუერთდეთ ამ ინიციატივას. ერთობლივი ინიციატივა იქნება ეს ოპოზიციური პარტიების, კარგია თუ ეს წერილობის და ოფიციალურადაც გაფორმდება და ასეთ სახეს მიიღებს. რა თქმა უნდა, დღეს ახლა ყველას კარგად გვესმის, რომ კონსტიტუციაში რეალურად რაიმე რეფორმა შინაარსობრივი არ ხდება, რეალურად ეს კონსტიტუცია არის საჭირო მხოლოდ იმისათვის, მიხეილ სააკაშვილი შეძლებს თუ არა თავისი თუ ამოწურა, რა თქმა უნდა, თუ მიაღწია მეორე ვადის ბოლომდე, მეორე ვადის ამოწურვის შემდგომ. ნუ ეს დღის წესრიგში დგას, ბუნებრივია, გამომდინარე იქიდან, რომ ქართული საზოგადოების უმრავლესობა საერთოდ დღესაც არ ცნობს მის ლეგიტიმურობას და ნაწილობრივი და ირიბად ეს აღიარებული არის საერთაშორისო საზოგადოების მიერ, რაც რომ ის აღიარებული ბატონ კახა ის პრეზიდენტია და მას ნებისმიერ ქვეყანაში იღებენ როგორც პრეზიდენტს. გითხარით, რომ ნაწილობრივი მეთქი ჯერთი მართალი როგორ ვთქვათ, ბევრ ქვეყანაში მე მგონი აღარ იღებენ, მაგრამ ყველაზე უფრო მთავარი არის ის, რომ თავის თავად, ნუ ერთადერთი რუსეთში, სადაც ის პერსონა ნონ გრატა და არ გამოცხადებული. ნუ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიუხედავად ის მრავალი არა დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში არ იყოფება ამერიკის მთავრობის მიწვევით, დღეს იქ არის ის გაეროს ღონისძიებაზე, სადაც ირანის პრეზიდენტისაა და ბევრი ისეთი ქვეყნის მეთაური, რომელიც ახლა თავის დღეში ვერ მოხვდება თეთრახში ამერიკის პრეზიდენტთან მიღებაზე, ამიტომ ამას ერთმანეთთან ნუაურევთ. ახმადინეჯადის გარდა იქ ვენესუელის პრეზიდენტსა და ბევრი სხვა. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, მან მიუხედავად არაერთი მოთხოვნისა, ლობისტური მცდელობისა თუ სხვა ღონისძიებებისა, მიღება ვერ მიიღო თეთრახში, ისევე როგორც ვერ მიიღო ვერც ლონდონში, ვერც ბერლინში და დასავლეთის ვერცერ წამყვან დედაქალაქში. მაგრამ ეს სხვა თემაა, თქვენ შემეკითხეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ მივიჩნევთ ჩვენ აუცილებლად ასეთი კონსტიტუციური ცვლილების შეტანას. ნა მე დავით ახმები, ხა თქვენ გქონდათ დისკუსია იმასთან დაკავშირებით, რომ ვენეციის კომისიის ექსპერტებმა განაცხადეს, რომ დაუშვეთ აი ესეთი რამ, როგორც წესი დემოკრატიულ ქვეყანაში ასეთი ჩანაწერები არ ხდება. ნებისმიერი ქვეყნის კონსტიტუცია იქნება კონკრეტულ დროში კონკრეტული პოლიტიკური ამოცანებიდან გამომდინარე. ხა ჩვენ დღეს საქართველოს გვაქვს ჩვენი პოლიტიკური ამოცანები და არა ის, რაც შეიძლება ქონდეს იმჯერ საფრანგეთის მაგალითი მოიყვანა ბატონმა გიორგიმ და შეიძლება ხა ისლანდიაშიც თავში არავის არ მოუვიდეს აზრად და არც პოლონეთში და არც რომელიმე სხვა ქვეყანაში მსგავსი რამ, რაც თავში მოუვიდა მაგალითად თავის დროზე რუსეთის პრეზიდენტს, თავის დროზე თავში მოუვიდა და უშოთ ვენესუელის პრეზიდენტს, შუა აზიის პრეზიდენტებს და როგორც ჩანს ხა ამ გზაზე მიდის მიხეილ სააკაშვილი და ჩვენი პრობლემები გვაქვს. ჩვენი პრობლემა არის და ამაზე მე მგონი ყველა საუბრობს საქართველოში, მოხდება თუ არა ქვეყანაში ხელისუფლების პოლიტიკური ცვლილება, მშვიდობიანი გზით ცვლილება ერთხელ მაინც, თუ ისევ ეს დაკავშირებული უნდა იყოს ხავერდოვან თუ არახავერდოვან რევოლუციასთან. რაზე ეს დამოკიდებული? ეს არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამ ხელისუფლების ნებაზე და ამ შემთხვევაში კონსტიტუციურ ჩანაწერზე. ხა თუ მიხეილ სააკაშვილის მხრიდან და ეს კონსტიტუციური ჩანაწერი ღია განაცხადია, მე თვითონ მან დააზუსტა და რამოდენიმე ინტერვიუში, რომელიც მისცა ევროპულ მედიას, კონკრეტულად ლემონდეს მისცა ეს ინტერვიუ, რომ თუ ის აპირებს პრემიერ-მინისტრის პოსტის დაკავებას, ახლა არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ამ თავდებას. ეს არ გაუცხადებია, რომ ის იქნება პრემიერ-მინისტრი. მათ რო არ გამორიცხავს, უბრალოდ ესეთივე ტიპის განცხადება გააკეთა, რა განცხადებებსაც აკეთებენ ხოლმე მსგავს შემთხვევაში აი ეს პრეზიდენტები, რომლებიც ორი წლის შემდგომ აპირებენ მესამე თუ მეხუთე ვადით თავდებობრივი უფლებამოსილების გაგრძელებას. ამიტომ ეხა არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. თავდროზე შევარნადეს თუ გახსოვთ, იყო ჯერ პარლამენტის თავმჯდომარე ერქვა, მერე სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარე ერქვა, მერე პრეზიდენტი ერქვა და ეხა იმდენჯერ შეცვალა ეს თავისი თანამდებობის სახელწოდება, სანამ ძალით არ გამოათრიეს
თავისი რეზიდენციიდან და მიხელ სააკაშვილსაც მე ვფიქრობ რომ აი თავისი აი ამ კონსტიტუციური ჩანაწერით იგივე დასასრულისკენ მიყავს თავისი პოლიტიკური პროცესი მაგრამ ეს არ არის მარტო მისი პრობლემა კიდე ერთხელ ვამბობ აი თქვენ ესეთი შეკითხვის დასვით სავსებით სწორად რომ მიხელ სააკაშვილში ამ სახელში და გვარში და მარტო ამ პიროვნებაშია პრობლემა არ არის მარტო ამ პიროვნებაში პრობლემა ქვეყნისთვის არის უნიშნულოვანესი რომ შედგეს პრეცედენტი როდესაც აი თუნდაც რაც უკრაინაში მოხდა ჩატარდება არჩევნები ერთი პოლიტიკური ძალა წავა მეორე პოლიტიკური ძალა მოვა თუ ეს პრეცედენტი არ შედგა ეხა ვენეციის კომისია მოგცებს ჩვენ დასკვნას თუ ეუთოთო რომელიმე ორგანიზაცია რომ დემოკრატიული ქვეყანა ვართ ეხა ჩვენ თან ხო გვეცოდინება რომ არა ვართ დემოკრატიულ ქვეყნებში მესამე და მეოთხე ვადები არ არსებობს დემოკრატიულ ქვეყანაში არ არსებობს ბეტონ კახა მესამე და მეოთხე კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ეხა ღიად არის ჩატერილი კონსტიტუციაში და დაადასტურა კიდევ ერთხელ მიხეილ სააკაშვილმა რომ ის არ გამორიცხავს პრეზიდენტის უკლეობასულების ამოწურვის შემდგომ პრემიერ-მინისტრის პოსტის დაკავება. და რატო ეს მესამე ვადა? რატო შეიძლება ეკრძალოს ადამიანს იყოს ხელისუფლებაში თუ კი ის? აი ამიტომ უნდა ეკრძალოს, რადგანაც ეს წერია ამერიკის კონსტიტუციაში და ყველა ევროპულ კონსტიტუციაში, უნდა აეკრძალოს, იმიტომ რომ წერია ამერიკის კონსტიტუციაში. რო არ შეიძლება მესამე ვადით პრეზიდენტის პოსტის დაკავება. პრეზიდენტის, მაგრამ არა პრემიერ-მინისტრის ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში. ბევრი რამ დასავლეთის ქვეყნებში თქვენ თვით რეგულირდება ტრადიციის და პრეცედენტის საფუძველზე. და არ არის ყველაფერს ჩაწერა ზუსტად იმის გამო რომ იქ არ მოსულია ჯანმრთელ ადამიანებს და ჯანმრთელ დემოკრატიულ საზოგადოებაში მათ არ მოუვიდათ თავში ესეთი რაღაცა რომ შეიძლება ეხლა მაგალითად ობამას რომ ამოეწურება ვადა პრემიერ-მინისტრის პოსტი შემოიღოს და იმ პოსტზე გადავიდეს იქ ეს საჭიროება არ არის ჩვენთან დადგა ეხლა ხო ყველა ხვდებით რომ სააკაშვილმა შეხედა რა ეთქობა რუსეთის წარმატებულ მაგალითს ჭყალებში თვითონაც გადაწყვიტა ისარგებლოს ამ მოდელით ეს არის პრობლემა რა მნიშვნელობა აქვს თუ კი ის თავის ხელისუფლებას გაიგრძელებს ამას პრეზიდენტის პოსტი ერქმევა პრემიერ-მინისტრის შაჰის თუ ფადიშაჰის არაფერი თავარი არის რომ ეს არის დემოკრატიული საზოგადოების საყოველთაოდ დადგენილი პრინციპი რომ უნდა მოხდეს ხელისუფლების განახლება მინიმუმ ყოველი ორი ვადის შემდგომ საქართველოს თუ ეს პრინციპი დაირღვევა რა იურიდიული საფუძვლით მოხდება ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და ამაზე არც ერთი იურისტი ისე სიმართლებრივად მეც გქონდა ვენეციის კომისიის წევრებთან შეხვედრა და ამას სადავოდ არც არავინ არ ხდის გასაგები თავისთავად ესეთი ტიპის ტრანსფორმაცია იქნება არა ბატონ კახა მე მაინტერესებს ანუ თქვენ ამით ოპოზიცია აღიარებთ რომ სხვა გზა თქვენ უბრალოდ არ შეგწევთ არც დაალაგავთ იმში რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში დაამარცხოთ არჩევნებში მე სრულად გზები კანონიერ ფარგლებში ვსაუბრობ დამარცხებაზე ანუ დიახ და გზები ბევრი არსებობს თეა ეხა თუ ხელისუფლება იტყვის რომ კი უნდა 7 ჯერ იყოს არჩეული მიხეილ სააკაშვილი ან სანამ არ მოკვდება სათანადოებაზე უნდა იყოს და ყველა არჩევნებს გავაყალბებ კი მაშინ ყველა კარგად ხდება რომ რჩება ერთი გზა რომელზეც ჩვენ არაერთხელ უარი განაცხადეთ ამიტომაც ჩვენ არ გვინდა რომ აი და მაინც იმ ერთ გამოსავლამდე მივიდეს ქვეყანა რა გამოსავლამდეც თავის დროზე დიახ რევოლუცია და სხვა ისეთი ტიპის ძალად თუნდაც როგორც 2003 წელს იყო ასეთი ტიპის ძალადობრივი მოქმედებები მე სხვა ტიპის პრობლემებს ქნის ქვეყანაში ამიტომ ჩვენ გვინდა ამოვწუროთ ყველა საშუალება ყველა ლეგიტიმური საშუალება იგივე მიხეილ სააკაშვილს თუ ეხა მართლაც არ შეიძლება დაკარგული აქვს მას უკვე ქმედუნარიანობა მაგრამ მის გარემოცვას მინდა უთხრა რომ თვითონ მათივე უსაფრთხოებისათვის თვითონ იმისათვის რომ ქვეყანაში არ მოხდეს ისეთი ცვლილებები რომელიც მათთვისვე იქნება უარესი თუ გვინდა რომ სტაბილური თანდათანობითი ევროპული ტიპის გარდაქმნები მოხდეს რა გახდა ეხა ყველა შეიძლება ამ ხელისუფლებას და რა გახდა ეს მიხეილ სააკაშვილი რომ ესე იგი 80 წლით უნდა ხელისუფლებაში მოსვლა რაც დაათქვეს ქვეყანას ესეც იკმარონ არაფერი ამ ქვეყანას არ მოუგია ნაციონალური მოძრაობის მართლობის შედეგად ამიტომ მე ვფიქრობ რომ ყველაფერს აქვს დასასრული და დასაწყისი თუ ეს დასასრული მათ არ უნდათ რომ კონსტიტუციური ფორმებით მოხდეს ეხა ისტორია ვერ დაიწერება მიხეილ სააკაშვილის და აკომინაშვილის და გიგაბოკერიას სურვილების მიხედვით. ეს ხელისუფლება საჭიროა ბატონო კახა. ბატონო? საკონსტიტუციო ცვლილებები საჭიროა? რა თქმა უნდა, საკონსტიტუციო ცვლილებები არის საჭირო, იმისთვის რომ ქვეყანაში ბოლოს და ბოლოს დამყარდეს სტაბილურობა და დაყვა. ამ ცვლილებებს თქვენ მხარს დაუჭერთ? არა, რა თქმა უნდა, არ დაუჭერთ, იმიტომ რომ ეს ცვლილებები არის ზუსტად იმის საწინააღმდეგოდ, რა ტიპის ცვლილებებს ქვეყანაში ჭირდება. აბა რა უნდა მოხდეს, რა ცვლილებები უნდა შევიდეს? საერთოდ სულ ორი წუთი ნახევარი წუთის მეყოფა კონსტიტუცია ბატონ გიორგი დამეთანხმება, გიორგის იურისტია. თვითონ კონსტიტუცია სიტყვა ტერმინი ეს არის შეთანხმება დიახ ნებისმიერ ქვეყანაში სადაც კონსტიტუცია არსებობს არსად ის არ მიიღება მართველი პარტიის მიერ კანონები მიიღება მართველი პარტიის მიერ თუ კი ის ფლობს საპარლამენტო უმრავლესობას მაგრამ არ არსებობს არც ერთი დემოკრატიული ქვეყნის კონსტიტუცია რომელიც მიიღებოდეს უმრავლესობის მიერ ეხა ამერიკაში არის მაგალითად 26 კონსტიტუციური შესწორება განხორციელებული ბოლო 200 წლის მანძილზე არც ერთი შესწორება არ აქვს შეტანილი ეგ არც დემოკრატებს არც რესპუბლიკელებს ეს არის მათი შეთანხმების საფუძველზე იგივე ხდება ევროპაში კონსტიტუცია თვითონ ტერმინი თვითონ მისი არსი იმითი განსხვავდება დანარჩენი საკანონმდებლო აქტებისაგან რომ ეს არის შეთანხმება ეხა თუ კი ამ კონსტიტუციას უყურებთ ყოველდღე ტელევიზორში ხან კუბლაშვილი გამოდის ხან შარბანაშვილი და ხან მინაშვილი და თუ მარტო მათი გადასაწყვეტი არის
რატო ქვია მაშინ? რატო საზოგადოების მთელი ამ ორი თვის განმავლობაში ხდებოდა საზოგადოების წარმომადგენლებთან შეკრება? ხელისუფლება გეძახდათ თქვენ ოპოზიციის წარმომადგენლებს რომ მიიღეთ მონაწილეობა საკონსტიტუციო კომისიაში, ხო? თუ დავით ბაქრაძის ლექციებში ეს ორი სხვადასხვა რაღაცა არის. მიიღეთ აქტიური მონაწილეობა, რა უნდა რა უნდა შევიდეს და არ უნდა შევიდეს ამ შემთხვევაში? რატო არ შეხვედი? აი აგერ ყველა პოლიტიკური პარტია ძალიან